გამარჯობა, ჩემი სახელი არის ვორნეი და დღეს მე ვიღებ ჩემს setups ნომერ მესამეს. პირველ რიგში მე მოგსაწყობელი ჩემი gyroscope, ჩემი გაკეთებული gyroscope, რომელთაც გადავიღე ვიდეოს, იმედია გამოავლიც ახლა ვაწყე, მაგრამ ხო ანუ ასეთი რაღაც არის, ტელეფონი იდება, ანუ ამას რომ მოძრავებ, ესეც არ ჯანჯღარებს ძალიან და უბრალოდ gyroscope-ია რა. ვატოპებ ხალხს ანუ ვიტყვით რა. ძალიან არა ქანავებს, გასწორება უნდა და მოდი დავიწყოთ ესე იგი ჩემი setup-ი. ჩემი ნუ setup-იდან fuck sake. ნერვულ. აი მოდი დავიწყოთ მოკლედ. ჯერ თავიდან ესე იგი კლავიატურა და ეგეთ რაღაცები. დავიწყოთ კლავიატურა. როგორც ხედავთ, მაქვს G50 მეცარჩ. აი მოკლედ, როგორც ჩანს, ვარ ჩანს და არ უნდა მქონდეს პროგრამა ჩართული, რომ რო ჩანდეს, მაგრამ ჩართული მაქვს და ხო ანუ ეს არის G15 კლავიატურა, ეს აქვს დამატებით კნოპკები. აქ აქვს M ანუ გადასართავი აქვს, სხვადასხვა ფუნქციას აკეთებს თვითონ. ეს აქვს Windows-ის კნოპკის გამთიშავი ამ ღილაკის, ანუ ეხლა რომ დავაჭერ, არაფერს არ იზებს რა. ხო და ხო მოკლედ ეს აქ ასევე აქვს სხვადასხვა ფუნქციები, მაგალითად ეს აჩვენებს რამდენი GPU არის, memory, CPU, RAM და ეს frame rate. და მოკლედ ხო ეს არის ჩემი კლავიატურა. ამის ფასი არის ბორცები $100-მდე, ზუსტად არ ვიცი. შემდეგ მოდის ჩემი gamepad-ი, ჩემი თეთრი gamepad-ი, მაგრამ ეს ანუ, ნუ ხო ამას ვიყენებ ხშირად, მაგრამ სხვებიც მაქვს. ეს რა თქმა უნდა gamepad-ი მნიშვნელოვანი gaming-ისთვის, მაგრამ ჩემთვის ვიდეოების გადაღებისთვის. აი, და შემდეგ მოდის Sven-ის mousepad. ეს არის Sven-ის mousepad-ი, როგორც ხედავთ. უკვე გაფუჭებულია, იხევა რაღაცა ემართება. და ხო, ასევე მაუსი, რომელიც არ ვიცი რა არის, გიარბესიდან გამოვიწერე. ჩინური მაუსი არ ვიცი, მაგრამ თავის საქმეს აკეთებს. აქვს გვერდზე ღილაკები, რაღაც gaming-ის მაუსია რა. მე მოდის BM800 მიკროფონი, რომელიცაც ძალიან ველოდებოდი და როგორც იქნა ჩამომივიდა. ეს არის ამით ვიწერ ხოლმე ხმებს, ამით ვიღებ ვიდეოებს და ეს არის pop filter-ი, რომელიც ანუ PP და ეგეთ რაღაცებს ბლოკავს. აი რაღაცა ძალიან დასადგამიც გამოწერილი მაქვს ამისთვის, წლის ჩამომივიდა ესეც ქუშინწი, ჩემი საფულია. ნელას ვიად. აი ხო და ესე იგი ეს ჩემი მიკროფონი. როგორც ხედავთ და უი, უცებ რაღაცა შეამჩნიეთ ალბათ ამის განხილვის დროს. ეს არის ჩემი VR headset-ი, headphone-ი. მოკლედ VR სათვალეები არის. Bobo VR Z4, ანუ Z4 მეგონი ბოლო მოდელი არის. დავაჭერ ესე იხსნება და შეგნით იდება მობილური. ეს იკეტება, ამას ასევე ესენი წეწევა, ლინზები ეწევა. ამით ეს წინ და უკან იწევა ესენი. და აქვს ასევე ყურსას მენები და მოსმენად შეგიძლიათ. Yep, ეს ჩემი ლეპტოპი, აქ ქეშდევს ეს ძველი ლეპტოპი, რომელიც ადრე განვიხილე. შეგიძლიათ ნახოთ ძველი setup-ს ვიდეოც. შემდეგ მოდის ეს რაღაც უბეკურება. ანუ ახალი ქსელები დავაყენე და ეს მოდემი დამიყენეს, მოარბიცი. წავა რა. ჯობრი მოდემია რა, Wi-Fi-ც აქვს და ხო რა. მე რა არის ესე იგი Xbox 360, რომელიც მიდევს აქ განსაკუთრებული შემთხვევების დროს, როცა მარტო თამაში მინდა და თან ისეთი თამაში, რომელიც აქ მიწერია, იმიტომ რომ ამ დამატებით დისკების და რაღაცების ყიდვა სჭირდება, მე კიდე მოგებს არ ყიდულობ ხოლმე. Gyro activated, ხო მოკლედ. ესე იგი ესე ვიზავ. ეს არის ჩემი Xbox 360, როგორც ხედავთ, აქ ლოგოზე აწერია, ეს სენსორული ჩასართავი, აქედან ეს პრიალებს, მე მგონი რა ვიცი, გავწმინდა. შემდეგ მოდი ჩემი Bassbox-ი. Bassbox-ი ანუ შეერთებული არის დინამიკებთან, როგორც ხედავთ, აქ ორი დინამიკი არის. აქ ხედავთ. და ესე იგი შეერთებული არის ხმის აწევა-ჩაწევა ხდება ამით. ესე იწევაზე ვითქვით. და ნუ ახლა გამართული მაქვს, მაგრამ მაგარი ხმა აქ ძალიან დიდი ბასები აქვს, დიდი ბახაბუხი. ეს ჩემი ესე ვიდეოს ტელეფონის кейსი, ძველი უკვე ახალი მაქვს აღირე. Yep. დინამიკები როგორც გითხარით, ანუ შეერთებული არის Bassbox-თან, ძალიან ძალიან მაგარი ხმა აქვს. არ ვიგანებ ამ მაგარ ხმას, მაგრამ აქვს რა. ხო, შემდეგ არის ჩემი კამერა, რითიც ხანდახან კერძო ხშირად თამაშების დროს ვიღებ ხოლმე facecams. ეს არის 4K, ანუ 4K არ მგონია, მაგრამ action camera არის მოკლედ 4K აწერია და დამაგრებული მაქვს მონიტორთან ამით, ეს tripod-ით. და რა ვიცი, მოქმედებს ეს USB კომპიუტერში არის შეერთებული. ეს ყველაფერი ხო, მონიტორი არის, ნუ მონიტორი ამის ის არც ვიცი მე.
როგორი ის არის, ანუ ამის მონიტორსაც მონაცემები აქვს, მაგრამ ერთის ვიცი რომ Asus-ის მონიტორია და ანუ კარგი რა ვიცი, კარგი პიქსელები აქვს, აი რა ფაკინო 1920x1080 არის, ნუ ხო ეს afterburner მაქვს ჩართული. Да ხო, მოკლედ აქ მაქვს ჩემი Zapasnoi კურსას ვენები. ანუ ამ კურსის ვენებს აქვს ძალიან დიდი ბასები, როდესაც უსმენაკედან მაგათაც მუსიკებს ჩავრთავ, ამას შევარდებ ძალიან დიდი ბასები აქვს და უკეთესია ვიდრე იმაზე, ანუ რაც მაქვს რა. Да ახლა ხედავ თქვენ ჩემს პატარა თეთრ რა ტუმბოჩიკას. Да ეს არის ჩემი მოკლედ ჰედსეტი, რაზეც ვამბობდი, კურსას ვენები. Ну, сейчас ещё это выкинем, попробуем басებისაც ვიყენებ, იქით როდებს, მაგრამ ამასაც ხანდახან გეიმინგის დროს უფრო кайია, ანუ стерео არის და ორი მხრიდან გესმის მისადისთვის და ასე. ეს ჩემი განათებები. ეს ჩემი ფანარი, რომელიც ძალიან დიდი განათება აქვს, როგორც ხედავთ. და ნახო, რატომ აქვს არ ვიცი, მაგრამ ლამაზია და მიდევს ხოლმე რა იქით ამასთვის. მოკლედ, ეს ჩემი ფანარი. Могрет, да ту დაინახეთ ეს მქონდა ეს ვიარჰედსეტი და თუ ეს არ იმუშავებს რატომღაც რაიმე მიზეზის გამო, მაქვს მეორე ჰედსეტი. აქ ეს VRBox-ი, VRBox 2.0 და თუ ესეც არ იმუშავებს, fuck everything, და მაქვს ახალი VR ახალი VRHeadset-ი კიდე. ეს არის რაღაც სილმე. Вот ამის რევიუსაც გავაკეთებ მალე ჩემ არხზე და შეგეძლებათ ნახოთ. და ეს არის ჩემი მესამე VRBox-ი. გიარდა მესამე VRHeads fuck. გადავიდეთ არც ისე მნიშვნელოვან, მაგრამ fun ნაწილზე. ეს არის ჩემი სათვალეები. მოგონს სამწუხაროდ არ გამოწერე. ეს თუხი მოკლედ აქ ყველაფერი ისეთი არაფერი არის და ეს არის ჩემი დრონი, როგორც ხედავთ. აქ არის კონტროლერი და დრონი. Yep. Good shit. ხო, აუყვებით. აქ მაქვს ჩემი lighting განათება, როგორც თქვი ინგლისურად ხო, ქართულად ხო? დაიწყებე რა თუ თქვენ მესმის არფეთ. აი, მოკლედ, ეს არის ჩემი განათება. ეს იყო ჩემი ძველი, ჩემი თაწყობილი რაღაც უბედურება, რომელიც ავა წვინტილატორის ფეხებით და რაღაც ანუ ნატურის გასაკეთებლით აქ არის მოკლედ. და შემდეგ მაჩქეს, ნუ მეგობარმა მაჩქეს დიდი განათება. და ანუ ეს ან ძალიან მაგარი განათება აქვს ამას, ეს კიდე სპონსორი მომჩიკეს, არ ვიცი რა თქმა და მაგრამ უფრო შორს მეაქვს ეს სიგრძე ამისი, ამიტომ იყოს რა ჩემი ამის. ასევე აქვს ქოლგა, ასევე ჩემი მწვანე ფარდა, რომელიც არც ისე მწვანე არის, რაღაც გაუთავება მინდოდა, ანუ ბევრმა მირჩა გაუთავება, მაგრამ ანუ ისე არის, ეხლა ეს რო გავაუთავო, დნება რა, ანუ ეს არ არის ისეთი ნაჭიერი, რომ გაუთავო და შე ან დაასრულო და რაღაცა. არც სრულდება წესებად. მოკლედ, გაუთავება ვცადე, მაგრამ დაიწყო საერთოდ დადნა. ამიტომ მაგას აღარ ვწდი. Да ხო, გადავიდეთ ბოლო და ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილზე. ჩემი კომპიუტერი, ჩემი აწყობილი კომპიუტერი. რაც არ მითხრა სადავაწყი, იმიტომ რომ აზია აქვს. მოკლედ, თავიდან კომპიუტერთან მაქვს შეერთებული hard disk-ი, ეს არის ტერაბაიტიანი hard disk-ი და ხელი რომ დავადე შეიძლება გამოვიდეს რამე. გამოდი რამე. 2 hours later. Nope, fail. აი, და მოკლედ ეს არის. აი, გამოვიდე. ხო, და მოკლედ, ეს არის ჩემი hard disk-ი ტერაბაიტიანი. შემდეგ არის ჩემი Bluetooth კურსასმენი, რომელსაც სულ ვაერთებ, მაშინაც თუ არ უნდა არ სჭირდება დატენვა. მაგრამ იყოს რა ვიცი რა ხდება, ანუ ავიღებ. ავიღებ. აქედან ეს არის ადგილი, სადაც ხდება მაგია, სადაც ეს ყველაფერი ხდება მაგია. ხო, მოკლედ. ეს არის ჩემი კომპიუტერი, ჩემი კომპიუტერი PS software fuck this shit. და ანუ აქ როგორც ხედავთ, ეს არის ჩემი პროცესორი და გვერდზე აქვს ფანჯარა. გვერდზე აქვს შუშა, საიდან ჩანს რა ხდება შიგნით. მოკლედ, აქ არის Republic of Gamers, კომპიუტერის მონაცემსაც ვიტყვი. ეს არის Republic of Gamers, ან მოკლედ აწერია, კარგად ანათებს ლამაზად. შემდეგ აქვს 1 2 და 3 კულერი, თორსები. Ну 15 სადმე აკეთე შეგინთ არ ვიცი, მაგრამ რა ჩანს 3 არის. და ესე იგი მონაცემსაც ვიტყვი ხოლმე. მონაცემები არის i3. ა ვიდეო კარტა არის GTX 750 Ti. რამი არის 8 GB-იანი რამი.
და OS-ი არის Windows 7.65 bit-იანი რა თქმა უნდა. და ხო ანუ 4 GB-იანი ვიდეო კარტა და ანუ კარგად გაჩავს ყველაფერს, მაგრამ კიდე კარგად კი არა. და თუ რამე მოხდებოდა ვინმე რამეს აპირებს, მე აქ მაქვს ჩემი საიდუმლო ადგილი, სადაც გინახავ ჩემს რაღაც უბედურებას. და გვარჯიშობ ხოლმე, მოკლედ ამას ვიღებ ესე. ესე ვიღებ. და ნა, რა მოკლედ ესე ვიღებ და მოკლედ ეს იყო, ну ხო, არა, ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი Pure Fire, რა თქმა უნდა. ну თუ იცით, აქვს ახალი სკამი, რომელსაც წიდის და რომელსაც ამაყობს, მეც მაქვს ასეთი სკამი, ეს არის ჩემი 2020 წლის გეიმერის სკამი. როგორც ხედავთ, არის ძალიან კომფორტული. და ანუ მოკლედ არის სკამი, სადაც შეგიძლიათ დაჯდეთ და ანუ იჯდეთ რა. და ასე აქ არის UPSC. თუ გაინტერესებდათ და ბოლოს გადავიდეთ ჩემს ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვან ნაწილზე, ჩემს კოლექციაზე. და ეს მე აქ მაქვს ყველაფერი, იმენა ყველაფერი ნაგავი, სუ ყველაფერი აქ მიყრია. წინა ვიდეოში განახეთ ნაგავი მეყარა რაღაც ყუთში, ახლა კიდე in the garbage. მაქვს ესე იგი კოლექცია, fuck is. მოკლედ მაქვს ეს კოლექცია. ჯოისტიკების კოლექცია, რომელიც არა მართლა ყველა მუშაობს, მაგრამ ანუ კოლექცია და ერთი ეს მაქვს. მე მაქვს ეს Xbox 360-ის უკაბელოსი. მე მაქვს კიდე შნურიანი რაღაც USB ჯოისტიკი. და მე აქ მაქვს ეს განათების ერთ-ერთი ნათურა, აქ მაქვს მიკროფონის ფილტრი, აქ მაქვს კიდე ერთი მიკროფონი, იქ მაქვს ტენისის რაღაც რაკეტები. და ხო ანუ ისეთი აქ მეტი არაფერი არ არის. საუწიოთ და აქ მაქვს კიდე ვახში, მაქვს აქ რაღაც. აქ მაქვს, როგორც ხედავთ, სპინერები, უკვე დრო გავიდათ, მაგრამ სპინერები არის. კიდე ნაუშნიკები, აქაც ნაუშნიკები, აქ პატარა პატარა ჯოისტიკი. ანუ ჯოისტიკების მახია რა, მოხალთ გახსნით და იგრო ჯოისტიკი. ხო, აქ არის ელემენტები ჩემ ჯოისტიკებისთვის, განათება პატარა. ნუ ეს განათება კლავიატურაზე. აქაც USB უერთდება რა, ამის იქიდან. აქეთ და აქეთ და ეს კაი განათება, რომ იქ შემიძლია შევაერთო მარტივად და კარგად ანათებს რა. კაი, მოკლედ ესე. აქ არის ჩემი ელემენტის დამტენი, ჩემი smartwatch ნომერი 1, smartwatch ნომერი 2. რა აქ? აქ არის ჩემი რაღაც ლიზები ტელეფონის, რომელიც მეტა გამეკეთებინა, მაგრამ არ გამეკეთებია ეს რაღაცა. და ხო, რა მოკლედ, ანუ ეს არის ჩემი ისინი, ქვევით უბრალოდ ფურცლები ყრია რაღაცეები. მეტი მნიშვნელოვანია კარაფერი არის. Keep out of my stuff. და მოკლედ, ანუ ეს არის ჩემი სეტაპი, როგორც ხედავთ. იმედია, მოგეწონათ. და ხო, ეს იყო ვორნატო და ჩემი სეტაპი. ეს იყო ვორნეითო ჩემი სეტაპი. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და კომენტარეთ თუ რამე გაინტერესებთ, რამე ან კლავიატურა ან მაუსი რომელი არ დაგილინკოთ. ნუ არ ვიცი, დავლიკავ თუ არ, მეც არ ვიცი თუ მაქვს ლინკი, მაგრამ ხო, ნუ ეს იყო ვორნატო. ასე კიდევ გადავიღებ რაღაც ვიდეოებს ან ჩემ სეტაპთან დაკავშირებით და გნახავთ შემდეგ ვიდეოში.